ები ბერიძე გორგაძე ფინალში გასასვლელი შეხვედრა ვერ ისე კი გამოემზადება? მე როდის? მიხეილ, ეს ვაიპი 2-ი. რატომ ახალ 60-ზე? 60-დან 50-ზე. ვიდო ჩვენები რომ გავლენ ხოხაჩა ბილეთები უჩიე მოგერდი გუდი ბიჭო მანამდე დუ ორი მოგერდი აკეთე სტატონა არა კიდევ არ უნდა ისე ფსიქოლოგიურად მიიღო ციტეს ეს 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 ეს
ფულების ასპარა უპირატესობის გამო გაიმარჯვა პაქსაძემ.